თქვა ერთ-ერთმა დეპუტატმა. ძალიან ხშირად სხვადასხვა ეპიტეტებს იყენებენ იმასთან დაკავშირებით, თუ რა ფორმით აღმოჩნდება ნაციონალური მოძრაობა საავადმყოფოს საკანონმდებლო ორგანოში, მაგრამ მე თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, ბუნებრივია გავეცანი თქვენს განცხადებასაც და თქვენ ასე ვთქვათ, რა სიტყვით ამ საკითხის შესახებ, ანუ რა ფორმით და რა განცხადებების შემდეგ შევა ნაციონალური მოძრაობა საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში? ხო, პარტიაში უკვე აქტიურად არის დაწყებული შიდა კონსულტაციები ამ საკითხთან დაკავშირებით. მას შემდეგ დაიწყეს კონსულტაციები, რაც ნიკა მელია გამოვიდა რუსთავის ციხიდან. მანამდე ჩვენ შეგნებულად ამ თემაზე არ საუბრობდით, იმიტომ რომ არ იქნებოდა მართებული. ზოგადად პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხი აგვეხილა, ვიდრე ჩვენი პარტიის თავმჯდომარე ციხეში იმყოფებოდა. უკვე მესამე დღე არის, ჩვენ აქტიურად თათბირობთ ამ თემაზე და მინდა გითხრათ ანად, რომ ეს კიდევ გაგრძელდება და არა ერთი დღე, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მოგესენებათ, ნაციონალური მოძრაობა არის დიდი პარტია, მისი მხარდამჭერები არიან განსხვავებული ადამიანები სრულიად, რომელთა სრულიად განსხვავებული პოზიცია გააჩნიათ. ამიტომ ჩვენ ყველა ასეთი ადამიანის აზრი უნდა მოვისმინოთ, არგუმენტები უნდა გავცვალოთ ერთმანეთში. არგუმენტები ძალიან ბევრი არის, მათ შორის რა თქმა უნდა მათი პარლამენტში შესვლას ემხრობა ამ ეტაპზე და მათი ვინც არ ემხრობა ამ შესვლას, მაგრამ აი სწორედ ამ ყველა არგუმენტის ამოწურვის შემდეგ, მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი ამოცანა ახლა ის კი არ არის, აი პარლამენტში ვინ შევა ამინაშო, მთავარი არის ის, რომ ჩვენ ზუსტად განსაზღვროთ, შეცდომა არ დაუშვათ იმ გზაზე, რომელიც ჩვენ მიგვიყვანს საბოლოო გამარჯვებამდე. სწორედ ამ გამარჯვებამდე სასრულ გზაზე რა ჯობია, პარლამენტში შესვლა ჯობს თუ პარლამენტში შესვლა არ ჯობს? სწორედ აი ეს უნდა გადავწყვიტოთ ახლა ჩვენ ერთობლივად. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არ იქნება იოლი პროცესი, იქნება ძალიან და არც ხანმოკლე პროცესი არ იქნება. გასაკეთებია ზალიკო, თქვენგანაც და თქვენი პარტიის წარმომადგენლების მხრიდანაც ძალიან ხშირად მსმენია, რომ ძალიან უფრთხილდებით, ასე ვთქვათ, ამომრჩევლის მიერ მოპოვებული ნდობის შენარჩუნების საკითხს. გასაგებია და ბუნებრივიც არის, ხომ იგივე სხვა პარტიებთან შედარებით თქვენ გაცილებით მაღალ პროცენტს იღებთ ხოლმე არჩევნებში, მაგრამ ჩემი კითხვა ეხება იმას, რომ და იმ ასე ვთქვათ ინტუიციამ კარნახობს, რომ ადრე თუ გვიან ეს მოხდება და ნაციონალური მოძრაობა აღმოჩნდება საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში, მაგრამ რა პოლიტიკური ფასის გადასახდელად ემზადება ნაციონალური მოძრაობა? აი ვინ იქნება ამ ფასისა, ვინ იქნებიან ამ ფასის ადრესატები, რომ გითხრათ ამის შესახებ, როგორ ახსნის ამ ყველაფერს ნაციონალური მოძრაობა საკუთარი ამომრჩევლის წინაშე? მეც მაინტერესებს ამ არგუმენტაციის მოსმენა. ვიცი რომ თქვენ პირადად ხართ შესვლის მომხრე. კი, მე ვარ შესვლის მომხრე და ამაზე ჩემი არგუმენტები გამაჩნია. თუმცა რა გადაწყვეტილებას არ უნდა მიიღოს საბოლოო ჯამში ნაციონალური მოძრაობა, ბუნებრივია მას მოუწევს ახსნა საკუთარი ამორჩევლისთვის ნებისმიერი გადაწყვეტილების, ის იქნება შესვლა თუ არ შესვლა. იმიტომ რომ დღეს ასე ერთგვაროვანი აზრი პარტიაში არ არის და ბუნებრივია ჩვენ თუ გადავწყვეტთ, რომ შევდივართ პარლამენტში, ჩვენ უპირველეს ყოვლისა იმ ჩვენ ამორჩევლს უნდა აუხსნათ ჩვენი გადაწყვეტილების მიზეზი, რომელიც დღეს არ ემხრობა ჩვენ შესვლას პარლამენტში. ამიტომ ჩვენ ბუნებრივია ყველა ასეთ ჯგუფს შევხვდებით და განვმარტოთ. ისევე როგორც მეორე შემთხვევაში ვიძახი მე. ასე რომ როგორც თქვენ აღვნიშნეთ, ეს არის ძალიან დიდი პარტია და შესაბამისად რა თქმა უნდა სამუშაო ძალიან ბევრია ჩასატარებელი იმისთვის, რომ ჩვენი ამორჩეველი არ დარჩეს გულაცრუებული ჩვენს გადაწყვეტილებაზე. ჩვენ ძალიან ზუსტად უნდა მივაწოდოთ ყველა ის არგუმენტი, რომელიც გვექნება ჩვენ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ამორჩეველი ზუსტად გაიგებს, იმიტომ რომ ასეთი გადაწყვეტილებები, ეს მართლაც საეტაპო გადაწყვეტილება იქნება ამ პარტიისთვის, რომელიც უნდა მივიწოდოთ. ეგეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან უფრთხილდებით თითოეულ ჩვენ ამორჩეველს, ამორჩეველზე დგას ეს პარტია ბუნებრივია და რა თქმა უნდა მათი აზრი მნიშვნელოვანია, ამიტომ ჩვენ ნებისმიერ გადაწყვეტილების შემთხვევაში ჩვენ დავარწმუნოთ ჩვენი ამორჩეველი. სანკო, ვიცი რომ ერთ-ერთი არგუმენტი არის ის, რომ ეს პარლამენტი აღარ არის ერთპარტიული, ხომ? აი ძალიან ისეთი აქტიური ფრაზა იყო, რომ ერთპარტიული პარლამენტი ლეგიტიმაციაზე აღარ ველაპარაკებ, რასაც საუბრობდნენ ხოლმე ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ამ თვეების განმავლობაში. აი აღიარებთ თუ არა, რომ ზუსტად თქვენმა მთავარმა მოწინააღმდეგემ გენ ბიძინა ივანიშვილმა მოახერხა ის, რომ გამოგაცალათ ეს მთავარი ბერკეტი, რომელიც ხელში ჰქონდა ოპოზიციას, ანუ გულისხმობ ინტენსიური საუბარი ერთპარტიულ პარლამენტზე. ახლა ეს ხომ შეუძლებელია? დიახ, ახლა ასეთი მოცემულობა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც დავიწყეთ ბოიკოტი, მე გულისხმობ ოპოზიციურ პარტიებს მთლიანად, მეც მაშინ პირადად ჩემი პოზიცია იყო, რომ უნდა დაგვეწყო ბოიკოტი და ბოიკოტის აქტიური მომხრე ვიყავ იმ პერიოდში, მაგრამ ეს იყო საერთო პოზიცია ყველა ოპოზიციური პარტიის და შემოვისა დღეს ჩვენ თუ რაღაც ეტაპები წარმატებით გავიარეთ, სწორედ ამ ერთიანობის დამსახურებაა, მაგრამ დღეს სრულიად განსხვავებული მოცემულობა აქვს. მას შემდეგ რაც ოპოზიციური პარტიების ნაწილმა ხელი მოაწერა შარლ მიშელის დოკუმენტს და
შევიდნენ პარლამენტში, დღეს მოცემულობა არის ის, რომ დიახ, პარლამენტი არის მრავალპარტიული. Აღარ არის ის ჩვენი მთავარი ბერკეტი, რომელიც გვეჭირა ხელში, რომ ერთპარტიულ პარლამენტს იყო და ეს იყო მიუღებელი მათ შორის ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის ერთპარტიული პარლამენტი. დღეს ეს ასე აღარ არის. ასე რომ შეზომეთ ახალი მოცემულობა ახალ გამოწვევებს ქმნის და ჩვენ ეხლა იმაზე კი არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული, რომ პრინციპულები ვართ რაღაც საკითხებში, ჩვენ უნდა მოკლინლები ვიყოთ, ვერავთ რომ მოკლინლები ვიყოთ იმისათვის, რომ სწორად მივიდეთ. გასაგებია, ზალიკო, 15 მაისის აქცია, როგორც ვიცი, აღარ გამართება, არის თუ არა მზად პარტია, რომ მიიღოს ის გულისწყრომა, რომელიც იქნება თქვენი მომხრეების მხრიდან 15 მაისის აქციის გაუქმებასთან დაკავშირებით. ამაზე მიპასუხეთ მოკლედ და დაგემშვიდობებით. კი, რა თქმა უნდა, ხა შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი უკმაყოფილო დარჩეს, თუმცა ჩვენ შევეცდებით, რომ ესეც განვარტოთ უახლოეს დღეებში, რატომ, იმიტომ რომ ეს მოცემულობა, რომელიც დღეს არსებობს, ბუნებრივია არ ქმნის ყარცა ფაფუძველს იმისთვის, რომ დღეს 15 მაისის მრავალათასიან აქციაზე ვიფიქროთ, თუმცა ეს საერთოდ არ ნიშნავს იმას, რომ ოპოზიცია და კერძო ნაციონალური მოძრაობა ახლა უარს ამბობს საპროტესტო აქციებზე, მიუხედავად იმისა, ჩვენ შევალთ თუ არ შევალთ პარლამენტში. საერთოდ არ არის დამოკიდებული ამაზე. რა თქმა უნდა, საპროტესტო აქციები დღის წესრიგში იქნება და არაერთი. მადლობა ზალიკო, ეს იყო ზალიკო უდუმაშვილი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა წარმოადგენს.